მოგესალმებით, ამ ვიდეოში მინდა გაჩვენოთ თუ როგორ გავიაროთ მარტივად რეგისტრაცია ინკრუზისის საიტზე. აუცილებელია მიუთითოთ სახელი და გვარი ლათინური ასოებით და ისე როგორც პასპორტში გვიწერია, ვუთითებთ ჩვენს emails, ვიმეორებთ ორჯერ, ვუთითებთ პაროლს, აუცილებელია რომ პაროლი იყოს 8 ნიშნისგან შემდგარი, ერთი იყოს ციფრი და მეორე რაიმე სიმბოლო. შემდეგ ვუთითებთ ქვეყანას, ტელეფონის ნომერს და ჩვენს სქესს. ვაწვებით ნარინჯისფერ ღილაკს. გადავდივართ მთავარ გვერდზე, სადაც ჩვენ უკვე შეგვიძლია ავირჩიოთ, გავხდეთ წევრი ან ასევე ბიზნეს პარტნიორი. ამისთვის ვაწვებით ჩვენ ნარინჯისფერ ღილაკს Upgrade. ჩვენ უკვე გვაქვს შესაძლებლობა ავირჩიოთ სამი პაკეტიდან: სტარტერი, კლასიკი ან პრემიუმი და ასევე პარტნიორული პროგრამა. ვირჩევთ ჩვენ სასურველ პაკეტს და ვაწვებით Check-out ნარინჯისფერ ღილაკს. აქ უკვე ჩვენ შეგვიძლია ავირჩიოთ ჩვენთვის სასურველი გადახდის სისტემა. თუ ჩვენ ვიმყოფებით საქართველოში ან ევროპაში, აუცილებელია მიუთითოთ Visa 3D ან Mastercard 3D. ამის გათვალისწინება არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ჩვენი ტრანსაქცია წარმატებით დასრულდეს და გავხსნათ თანაბარი კლუბში. შევამოწმებთ თუ სწორედ გვაქვს არჩეული ჩვენი პაკეტი და ვაწვებით ლურჯ ღილაკს. ვავსებთ ჩვენი ბარათის მონაცემებს და ამით ჩვენი ტრანსაქციაც უკვე დასრულებულია და გილოცავთ, თქვენ გახდით კლუბის წევრი ან ასევე ბიზნეს პარტნიორი.